წინა ვიდეოებში ვისაუბრეთ ისეთ შემთხვევებზეც, როცა თქვათ გქონდა წრფივი მოთხოვნის გრაფიკი, მაგრამ ელასტიკურობა იყო განსხვავებული სხვადასხვა შემთხვევის მიხედვით. ასევე ვისაუბრეთ ისეთ ელასტიკურობაზე, ანუ ისეთ შემთხვევებზე, როცა გვაქვს იდეალური არაელასტიკურობა, ან პირიქით იდეალურად ელასტიკურობის მაგალითი. და მოდი ამ ვიდეოში ვცადოთ, შედარებით მოკლე ვიდეო იქნება ეს და ავაგოთ ისეთი გრაფიკი, სადაც ელასტიკურობა იქნება მუდმივი. და თან ასევე მოდი ავდგეთ და ცოტა უფრო საინტერესო რომ იყოს, ელასტიკურობა იყოს ერთეულოვანი, ანუ უდრიდეს 1-ს. კარგი, მოდი ავაგოთ ეგეთი გრაფიკი. ესე იგი, ცოტა დიდ გრაფიკს გავაკეთებ, უფრო მარტივი იქნება რაღაცების გაკეთება აქ. აქ გქონდეს რაღაცა რაოდენობა დროის ერთეულში, აქ იყოს რაღაც ფასი, ანუ არა გადამწყვეტი რეალურად რაზეა საუბარი და თქვათ ეს იყოს ფასი, ეს იყოს რაოდენობა პირობითად და მოდი მოვიფიქროთ როგორ შეიძლება ახლა ავაგოთ ეგეთი გრაფიკი. თან, ანუ იმასაც გავითვალისწინებთ ცხადია, რომ მოთხოვნის კანონს უნდა ექვემდებარებოდეს, რაც უფრო დაბალია ფასი, მით უფრო მეტი იქნება რაოდენობა, ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვექნება -1 რეალურად ელასტიკურობა, უბრალოდ აბსოლუტური მნიშვნელობა იქნება 1, ხო? იმიტომ რომ ესეთი იქნება დახრილობა რაღაცნაირად წამოვა ქვემოთ. ახლა, რადგან გვინდა რომ 1-ის ტოლი იყოს ელასტიკურობა, გავიხსენოთ რომ ელასტიკურობას როგორც ვითვლით, არის პროცენტული ცვლილება რაოდენობაში შეფარდებული პროცენტულ ცვლილებასთან ფასში. ანუ რეალურად პროცენტული ცვლილებები მინდა რომ თანაბარი იყოს, თუ მინდა რომ 1 მივიღო შედეგად. ახლა წარმოვიდგინოთ, თქვათ, როცა ვართ აი აქ, პირობითად ესეთი მაგალითი იყოს, რომ როცა ფასია 10, რაოდენობა არის, თქვათ, 1. მაშინ 10%-ით თუ შეიცვალა ფასი, ეს ნიშნავს, რომ 10%-ის, კიდე 10% არის 1, ამიტომ დაახლოებით აი ასეთი იქნება ცვლილება, ხო? ანუ ამ ზომის იქნება ცვლილება. ეს მეტნაკლებად გავს 1-ს, ხო? 1, 2, 3, ცოტა დიდიც შეიძლება პრინციპში. და ისედაც თვალსაჩინოებისთვის ალბათ აჯობებს, რომ ოდნავ დიდი ხაზი გავავლო აქ, რაღაც აი ასეთი იქნება ცვლილება. და ამ დროს 1%-ით შეიცვლება რაოდენობა, ხო? ანუ თანაბარი პროცენტული ცვლილება მინდა და ამ დროს განსხვავებულია ფასი ამ წერტილში და რაოდენობა, ამიტომ რაოდენობის ცვლილება, რაოდენობის 10%-იანი ცვლილება იქნება რაღაც აი ასეთი პატარა ტიპი. ასე რომ აქ საკმაოდ დახრილი იქნება გრაფიკი. შემდეგ, პირიქით, როცა ისეთ წერტილას ვართ, სადაც უფრო, ანუ 10-თან ახლოს ვართ რაოდენობრივად და ფასი არის დაბალი, ვთქვათ, ფასი არის დაახლოებით 1 და აქ გვინდა ვისაუბროთ პროცენტულ ცვლილებაზე. აქ, რადგან 10-თან ახლოს ვართ, 1-თან ახლო იქნება რაოდენობრივად მოთხოვნის, ანუ რაოდენობის ცვლილება, ხო? იმიტომ რომ 10%-იან ცვლილებაზე ვსაუბრობთ ისევ და დაახლოებით 10-თან ვართ, ამიტომ დაახლოებით 1 იქნება ცვლილება და ამ დროს ფასის შემთხვევაში პირიქით 1-თან ახლოს ვართ, ამიტომ პროცენტულად იქნება ძალიან პატარა ცვლილება აქ. შესაბამისად, აქ გრაფიკი გვექნება უფრო ნაკლებად ციცაბო, ანუ ნაკლები დახრილობა იქნება. და ბოლოს თუ წარმოვიდგენთ ისეთ მაგალითს, სადაც თქვათ რაოდენობაც და ფასიც არის თანაბარი, მაგალითად 3 იყოს ფასი და 3 იყოს თქვათ რაოდენობა, მაშინ პროცენტული ცვლილება თუ იქნა თანაბარი, ეგ ნიშნავს რომ რაოდენობრივი ცვლილებაც იქნება თანაბარი, ხო? ანუ თქვათ 3 თუა ფასი და 3-ია რაოდენობა, მაშინ 10%-იანი ცვლილება ორივესთვის იქნება ერთი და იგივე რამ, ხო? ორივესთვის იქნება დაახლოებით 0.3. შესაბამისად, აქ გვექნება რაღაც ესეთი 45 გრადუსიანი მონაკვეთი გრაფიკის და თუ ავდგებით და შევაერთებთ ამ ყველაფერს წყვეტილი ხაზით, რომ გამოჩნდეს დაახლოებით როგორი უნდა იყოს ეს გრაფიკი, მივიღებთ რაღაც აი ასეთს. ანუ რაც უფრო უახლოვდებით რომელიღაცა ღერცს, მით უფრო ამ ღერცს უახლოვდება თვითონ ეს გრაფიკიც, ხო? ანუ რაც უფრო უახლოვდებით, თქვათ, მაღალ ფასს, მით უფრო ციცაბო ხდება და პირიქით აქეთ უფრო და უფრო ბრტყელდება ეს გრაფიკი. ანუ ესე იგი აი ასე გამოიყურება გრაფიკი, რომლის შემთხვევაშიც ელასტიკურობა არის თანაბარი ყველგან და თან ასევე ერთეულოვანის მაგალითია ეს.